რა არის ცხოვრების დაბალი ხარისხი? ცხოვრების დაბალი ხარისხი, ანუ უხარისხო სულიერი ცხოვრება, ეს არის სულის ناقობთა ტრაგიკული ნაკლოვანება, როდესაც ადამიანი ცხოვრობს სიყვარულის მაგივრად სიძულვილით, სიხარულის მაგივრად უსიხარულოდ, სიმშვიდის მაგივრად მრავალმხრივ შეწუხებული, სიკეთის ნაცვლად ბოროტებით, სიტყვების ნაცვლად სიმწარით, სულგრძელების ნაცვლად სულმოკლედ უღირსად, სარწმუნოების ნაცვლად ურწმუნოდ, უღმერთოდ, სიმყუდროვის ნაცვლად აფორიაქებულ მდგომარეობაში, მოთფინების ნაცვლად მოუთმენლობაში, მუდმივ ემოციურ სტრესში. ეს არის ჯოჯოხეთში ცხოვრება უკვე აქ, ამ ქვეყნად, და წარმოადგენს ცხოვრების დაბალ ხარისხს, უხარისხო ცხოვრებას, უსიხარულო არსებობას, რაც არის სულიერი სიკვდილის მდგომარეობაში მყოფობა. ამ ჯოჯოხეთისგან თავის დასაღწევად ჭირდება ადამიანს სწორი სულიერი პრაქტიკა.